მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ზღვარი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია ფილოსოფოსი ბატონი ზაზა შათირიშვილი. მოგესალმებით ზაზა და მადლობას მოგახსენებთ მოგზაურობისთვის. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა ზოგადად შეეხება ადამიანის აზროვნების ისტორიას, რასაც სწავლობს ფილოსოფია, რომელიცშიც განიხილება ბევრი რამ, რაც უცვალებელია დროში, კატეგორიები, არის რაღაცა, რაც დროში იცვლება, არის რაღაც, რაც ტრანსფორმირებულად, შინაარსობრივად იგივეა, მაგრამ ფორმას იცვლის, სახელწოდებას იცვლის და ადამიანებს მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ისტორია ბევრ რამეს გვასწავლის, თან არაფერს არ ვსწავლობთ და ვერც ვცნობთ ზოგჯერ მოვლენას, სახელს ვერ ვარქმევთ. ან რაღაც ახალი სახელდებით გონია, რომ რაღაც ახალთან გვაქვს საქმე და ყველაფერიო ძველი, ყველაფერი ახალი, კარგად დავიწყებული ძველიაო, ნათქვამია და პირველ რიგში მე მინდა დღევანდელობას რომ შევეხოთ, რა მდგომარეობაა დღეს და ეს დღევანდელი, ეს ლიბერალური მეინსტრიმი, ეს ლიბერალური კონტენტი, რომელშიც ჩვენ დღეს ცხოვრობთ, რა მოვლენაა, საიდან იღებს საფუძვლებს და რა შეიძლება მას, როგორ შეიძლება მასთან თანაცხოვრება. ძალიან კარგი შეკითხვა, შეკითხვების მთელი, ასე ვთქვათ, ეს არის კომპლექსი, მაგრამ ძირითადად ესე რომ ვთქვათ, რასაც ჩვენ დღეს ლიბერალურ აზროვნებას, ან ლიბერალურ პარადიგმას უწოდებთ, მეორენერად მას კარგი ხანია უწოდებენ გნოსტიკურ მატერიალიზმს, ან გნოსტიკურ პარადიგმასაც გამომდინარე, ან ნეოგნოსტიციზმსაც, მაგალითად მთელი ნაშრომი აქვს ესეთი მე-20 საუკუნის მეორე ნახევრის თვალსაჩინო პოლიტიკურ ფილოსოფოსს გერმანელი იყო, მაგრამ ამერიკაში მოღვაწეობდა ერიკ ფოგელინი, რომელსაც მთელი სტატიები აქვს და წიგნი სწორედ ამ ლიბერალურ პარადიგმაზე, როგორც ახალ გნოსტიციზმზე. მოგეხსენებათ, გნოსტიციზმს უწოდებენ მთელ სპექტრს იმ ერეტიკული მოძღვრებების, რომლებიც სადღაც ესე მეორე საუკუნეში წარმოიშვა და რომელიც მთელი საუკუნის და მეტის განმავლობაში გარკვეულ პრობლემას წარმოადგენდა მაშინდელი ეკლესიისათვის, თავდაპირველი ეკლესიისათვის. და აი მაგალითად წმინდა ირენეუს ლეონელი, რომელიც ერთ-ერთი აპოლოგეტი და ეკლესიის მამა და მოძღვარია, მთელი ნაშრომები აქვს მიძღვნილი გნოსტიციზმის წინააღმდეგ. ძველი გნოსტიციზმი გამოირჩეოდა იმითი, რომ უარყოფდა არა იმდენად შემოქმედს, რამდენადაც შემოქმედის სიკეთეს და სახიერებას და მას მიაჩნდა, რომ სამყარო არის შეცდომა. აი ეს ძალიან საინტერესოდ აღორძინდა მე-17-18 საუკუნეებში ესეთი ტიპის მოსაზრებები და ხშირად აი ლიბერალიზმს, მარქსიზმს და აი ამ მთელ სპექტრს, რომელიც დაკავშირებულია ვოლტერიდან მოყოლებული მარქსის ჩათვლით ამ ფილოსოფოსებთან არის სწორედ სამყაროს გამოსწორების იდეა, რომელიც აახლოვებს ახალ გნოსტიციზმს, ძველ გნოსტიციზმს. ყველაზე კარგად ეს არის გამოხატული, რა თქმა უნდა, ფიოდორ დოსტოევსკის რომანში ძმები კარამაზოვი, სადაც ივან კარამაზოვი ალიოშას ეუბნება ეს რამის, რომ მე სამყაროს კი არ, მე ღმერთს კი არ უარყოფო, მე არ ვიღებო, ჩემთვის მიუღებელი მის მიერ შექმნილი სამყაროა, რომ სამყარო არაფრად ვარგა. სხვათა შორის ეს არის ეშმაკის ცნობილი არგუმენტი, ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა ყველაფერთან ერთად ალბათ ეს კარგად ახსოვს ეს თვალსაჩინო სახით გოეთეს ფაუსტის პროლოგიდან, სადაც მეფისტოფელი ელაპარაკება უფალს და ეს ეუბნება, რომ ესეთი ისაკ, რომ სამყარო არაფრად ვარგაო. და ეს ეუბნება, ეს იუბის წიგნის მოგეხსენებათ ვარიაციაა და ამის მერე აი უნდა მართალი ადამიანი დაანახოს ეშმაკს, მეფისტოფელს და ეუბნება აი ფაუსტი, ჩემ მონას ხო იცნობო. ხო და ასე აქედან გამომდინარე მე ესე ვიტყოდი, რომ მე განსაკუთრებით ფრანგული რევოლუციიდან მოყოლებული იდეა სამყაროს შეცვლის და ცვლილების, რაც მარქსთან ესე გამოხატულია, ხო ყველა აქამდელი მოძღვრება და ფილოსოფია აღწერდა სამყაროს, ჩვენ კი არ უნდა აღწეროთ, არამედ უნდა შევცვალოთ იგი. აი
ცვლილება, ფუნდამენტური ცვლილება, ონტოლოგიური ცვლილება, რომელიც უნდა განხორციელდეს სამყაროში, რადგანაც ეს სამყარო არ ვარგა. მე ჩამოყალიბებდი ლიბერალიზმის, რასაც ჩვენ დღეს ლიბერალიზმს უწოდებთ. მაგრამ ისე ამბობ უფრო უპრეენი იქნება, ამას დავარქვათ გნოსტიკური მატერიალიზმი. როდესაც ადამიანს ასე ვთქვათ, სურს ჩაანაცვლოს ღმერთი და თვითონ გახდეს სამყაროს ბატონ პატრონი. და ხანდახან მიფიქრე, რომ შეიძლება ეს იყოს რაღაცა სუროგაცია ქრისტიანობის, რომელშიც არის აბსოლუტურად გეთანხმებით. ახალი ადამიანის, ანუ ქრისტიანი არის აბსოლუტურად სიახლე ხო კაცობრიობის ისტორიაში, მიუხედავად იმისა, რომ მანამდე ძველი აღთქმარი წანამძღვრები მთლიანად და არის მზადება და მზაობა მაცხოვრის მოსვლისთვის, ქრისტიანობა მოიტანა ბევრი სიყვარული, მართლაც შემწყნარებლობა, ადამიანურობა. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ადამიანმა დაკარგოს ქცევის შეფასების უნარი. ეს აქ ლაპარაკია თვითონ ადამიანის მიღებაზე და არა ყველაფერს, რასაც ის ამბობს, ან რასაც აკეთებს, ყველაფრის მიღებაზე აქ არ არის ლაპარაკი. და აი სწორედ ეს ახალი ადამიანის იდეა ალბათ ეს ჰქონდათ ბოლშევიკებსაც, კომუნისტებსაც. კიდევ უფრო ადრე მე-18 საუკუნის ბოლოს, მე-19 საუკუნის დასაწყისში ადამიანი როგორც ახალი ბიოლოგიური არსებაც კი. აი მერი შელის ცნობილი ინგლისელი პოეტის, პერსი ბიში შელის შესანიშნავი ლირიკოსის, რა მიუხედავად იმისა, რომ ეს შესანიშნავი პოეტი იყო, ამ დროს ესეთი სერიოზული რევოლუციური იდეები ჰქონდა სოციალური გარდაქმნის, აი მის სულს აქვს დაწერილი მერი შელის ესეთი რომანი ფრანკენშტაინი, სადაც ექიმი ფრანკენშტაინი ცდილობს ახალი არსების შექმნას. და ეს ახალი და დავიწყებ იქიდან, რომ აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, ახალი აქტმა სწორედ ამას გვეუბნება, რომ ლაპარაკი ახალ ადამიანზე, ქრისტიანი არის ახალი ადამიანი. და ამ აზრით, ეს მე ესე ვიტყოდი, რომ ეს ეგრეთ წოდებული ლიბერალური პარადიგმა არის სიმულაცია და იმიტაცია ქრისტიანობის, რა თქმა უნდა, დამახინჯებული სახით. ანუ ორი იდეა წარმოიშვა ერთდროულად და დღეს ეს რაღაცნაირად შეერწყა ერთმანეთს ტექნოლოგიების მეშვეობით. ეს არის სოციალური გარდაქმნა, ანუ ახალი საზოგადოება და ახალი ადამიანი, მათ შორის ბიოლოგიური გაგებითაც კი. აი დღეს რასაც ჩვენ ვხედავთ, ხო, აი გენომის კორექციის სახით ან იმის სახით, რასაც ახალ გამოწვევას უწოდებენ, ხო, ბიოეთიკა, არა, რომ ადამიანმა უნდა მართოს ყველაფერი, ჩასახვიდან სიკვდილამდე. ის რაც საუკუნეების განმავლობაში უბრალოდ შეუძლებელი იყო ტექნოლოგიური თვალსაზრისით, დღეს გახდა შესაძლებელი, მაგრამ აქაც მიექცეთ ყურადღება. რამე ახალს კი არ ქმნის ადამიანი. ის არსებულის მეშვეობით ცდილობს მის ტრანსფორმაციას. მას რეალურად არ შეუძლია მართლაც ახალი სიცოცხლის შექმნა. იმიტომ რომ ეს მხოლოდ უფალი ღმერთის ხელშია. მაგრამ სამაგიეროდ რაღაც გარკვეულ, მოდი ესე ვთქვათ, მას აქვს პრეტენზია დღეს რომ შექმნას რაღაც ბიომინიმუმის სიცოცხლის, რომელსაც არ ექნება არც სქესი, არც გენეტიკა, არც ვთქვათ ასე ნაცია, არც გენდერი, არაფერი არ ექნება და ის როდესაც ასე ვთქვათ გაიზრდება, თვითონ ექნება ყველაფრის არჩევის საშუალება. ანუ ფაქტობრივად ჩვენ შევედით ცივილიზაციის ის ეტაპზე, სადაც ადამიანს გონია, რომ მას ყველაფერი შეუძლია გაუკეთოს თავის სხეულს. რადგანაც, მოდი ესე ვთქვათ, სულის და სულიერების ფაქტორი მეორე პლანზე გადავიდა, გამომდინარე იქიდან თუ ღმერთი გავიტანეთ, ესე იგი სულის გავიტანეთ, ხო, ან პოლიტიკურ სოციალური ველიდან. ესე რა გადარჩა სხეული. აქედან გამომდინარე თანამედროვე ადამიანის თვითგამოხატვა გამოიხატება სწორედ იმაში, რომ მას შეუძლია სხეულს რაც უნდა ის უქნას. თქვა ასე, დაწყებული აი ზედაპირული სტატუთით და დამთავრებული იმას, რასაც ოჯახის დაგეგმვას, family planning-ს რასაც უწოდებთ. სხვათა შორის, ცით აი ფრანკენშტაინი ახსენეთ და მისი წინამორბედი თალმუდშიც არის ისტორია, როგორ იქმნება. თუმცა მაგას კი, აქ ცოტა მე ესე ვიტყოდი, რომ თალმუდისეული და კაბალისეული გოლემი მაინც მოიაზრება უფალი ღმერთის იუდაურად გაგებული ცხადია პარადიგმაში. აქ არა, აქ პრინციპული სიახლე იმაშია, რომ ადამიანი თვითონ ხდება თავისი ცხოვრების და უნდა გახდეს, მოდი ესე ვთქვათ, ესე იგი, უნდა გახდეს თავისი ცხოვრების და თავისი სხეულის ბატონ პატრონი. აი ეს არის ახალი იდეა.
იცით რა არის აქ ყოველთვის ნახევარი სიმართლე ზოგჯერ ბევრად უარესია ხოლმე ვიდრე მთლიანი ტყუილი, იმიტომ რომ დიახ ნამდვილად ადამიანს აქვს თავისი ცხოვრების სცენარის დაწერის უფლებაც და თავისუფლებაც ღვთისაგან. როგორ იცხოვროს, მან და არჩევანი გააკეთოს, აი სწორედ ხატება და მსგავსება მოცემულობასა და პროცესს შორის კავშირი არის მოცემულობა რაღაცა და მერე არის პროცესი. რას მიემსგავსები, ეს არის პროცესი, ხო, ცხოვრების განმავლობაში შეიძლება ადამიანი ავეჯს დაემსგავსოს ან ცხოველს, ან ღვთის ხატება, რომელიც არის ჩადებული, ის გაამართლოს და მას დაემსგავსოს. ანუ ამაში ადამიანი მართლაც თავისუფალია. ბევრი დეტერმინანტაა ჩვენში, ბევრი რამ არის დეტერმინირებული და ძალიან ბევრი პროგრამა არის ჩატვირთული, შეიძლება ითქვას, მაგრამ მაინც პიროვნება ამას ირჩევს და მე ნაიც ხოშოს აი ესეთი ყვითელი წიგნები რო ჩინეთში რომ იყო იმპერატორები, იქ იყო ესეთი აი სწორედ სხეულთან დაკავშირებით, რომ ადამიანს შეუძლია უკვდავებას მიაღწიოს, ვთქვათ აი რაღაც ცხოვრების წესით, ჯანსაღი ცხოვრების წესით, ვარჯიშით, რაღაცა გარკვეული საკვებით და ცხოვრობდნენ 130-150 წელი, მათ ჰქონდათ ყავდათ პარტნიორები, მე ვგულისხმობ ან მეუღლეს ან რაღაცას, იქნებდნენ ხმალს და მაგრამ ვერაფერი ვერ ქნეს სიკვდილის წინააღმდეგ. ეს სიკვდილი არის ის, რომელიც მთლიანად ანგრევს მათ აი ამ პარადიგმას, მე ასე ვიტყოდი. და ამიტომაც თანამედროვე ვთქვათ ასე აი ამ პარადიგმაში, რასაც ის მომანც ლიბერალურს უწოდებს და ჩვენც სიმართლეებსაც ლიბერალური დავარქვათ, გაჩნდა პარამეცნიერული ესეთი პარასამეცნიერო ესეთი იდეა სიცოცხლის გახანგრძლივების იქამდე სანამ დავუშვათ არ გადაილახება ის, რასაც ვეძახით ბიოლოგიურ სიკვდილს. ნუ ამაზე სხვადასხვა უნდა ითქვას, რომ საკმაოდ სერიოზული ლაბორატორიებიც მუშაობენ დავუშვათ გენეტიკოსები, მაგალითად ჩემი კოლეგები ვაშინგტონში, ნუ კოლეგები როგორ ახლა მე ფილოსოფოსი ვარ, მაგრამ ჩემი ძველი ნაცნობები, საკმაოდ კარგი ბიოლოგიური სკოლა იყო საქართველოში გენეტიკური და აი რამდენიმე ჩემი კოლეგა იქ მუშაობს და აი მაგალითად როცა ვკითხე ბოლო პერიოდში მე ჩამოსულებ რაზე მუშაობ, ტვინის წილების გაფართოებაზე და ნუ ახლა მე მაინც ჩამოვჭი მომაიამდელი განათლება მაქვს მიღებული და და მაინტერესა რა ნუ თურმე შიმპანზესა და ადამიანს შორის ეს პრინციპული განსხვავება ყოფილა ტვინის წილებთან დაკავშირებით და ეს ტვინის წილების გაფართოების მეშვეობით ეს ცდები რაც ტარდება შიმპანზეზე, აი თუ როგორ შეიძლება ამის მეშვეობით ინტელექტუალური ტრანსფორმირება მისი და რაც თავარია სიცოცხლის რამდენად შეიძლება გახანგრძლива ისეთი რომ უკვე ფაქტიურად შეიძლება რაღაც უკვდავებაზეც ლაპარაკი. ხო, მაგალითად, როდესაც ინდივიდი ცოცხლობს 200-300 წელი. ეს ძალიან საინტერესო მომენტია. და უნდა ითქვას, რომ იმ შესანიშნავ მწერალს, რომელსაც თავის დროზე დაგვიხატა Brave New World, ახალი ყოჩაღი სამყარო, თქვათ ასე, ოლდუს ჰაქსლი, ანუ ტოტალიტარიზმის ერთ-ერთი ტოტალიტარული ანტიუტოპიის ერთ-ერთი ავტორი. მასვე აქვს დაწერილი რამდენიმე ძალიან საინტერესო რომანი, სადაც სწორედ ამაზე ლაპარაკი. და ის თითქოს არის წინასწარმეტყველება. მართლაც ერთ-ერთი რომანის შინაარსი და ახლობთ ესეთი, რომ ერთ-ერთი მეცნიერი ცდილობს სიცოცხლის გახანგრძლივებას და მართლაც მოახერხებს ამას, მაგრამ რა ხდება? თურმე გახანგრძლივებული სიცოცხლე ბოლოს იძლევა იმას, რომ ხდება ადამიანის როგორც პოპულაციის დეგრადაცია და ბოლოს ის ხდება მაიმუნი. ანუ ეს ალეგორია რას გვეუბნება, რომ სინამდვილეში ის რაც ჩვენ გონია, ის რაც გონია რომ ღირებულებაა, დავუშვათ სიცოცხლის გახანგრძლივება, ამის უკან შეიძლება იმალება სწორედ ის, რასაც ქვია ადამიანის როგორც გვარის სრული დეგრადაცია. ასე რომ როგორც ჰაქსლი მართალი აღმოჩნდა ტოტალიტარულ უტოპიასთან დაკავშირებით, მე მგონი ბიოუტოპიასთანაც დაკავშირებით ის მართალი აღმოჩნდება. კამიოს გამახსენდა მაიმუნის გაადამიანების ზერო წერს, რომელიც მის სიგარეტის მოწევით და სასმლის დალევით მოხდა, ასე ვთქვათ, ჭყალებში მისი გაადამიანება. აი, მე მგონი აქ არის მთავარ მატრიცას კარგავს მთლიანად, აი შემკურელს და მთავარს აი ამ სამყაროს შემოქმედს კარგავს ამასობაში ადამიანი და
ენაცვლება მას. ის რაც ახალი ცდილობს, რა თქმა უნდა, ვერასდროს ჩაენაცვლება და სხვა შორის ალბათ ეს იყო პირველი მცდელობა, ხო, ბოროტი ძალის, რომ ჩანაცვლებოდა ღმერთს. ეს არ არის ახალი, მე ზუსტად მაგას ალეგორიულად და სიმბოლურად ამდენჯერმე არის ამაზე ლაპარაკი, ხო? აბრაამამდელ ნარატივებში განსაკუთრებით ალბათ მნიშვნელოვანი არის ბაბილონის გოდოლის ისტორია და დროდადრო მე მგონი ეს ისტორია მეორდება ხოლმე რომ ადამიანი სხვადასხვა ხერხით ცდილობს მიაღწიოს იმას ღმერთის გარეშე. ხო, აი ზუსტად ეს არის ყველა საინტერესო რომ თანამედროვე სამყაროში ძალიან პოპულარული ბევრი იდეა რომელიც თავის წარმოშობით ქრისტიანული იდეაა, მაგრამ როგორც მე-20 საუკუნის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი ქრისტიანი აპოლოგეტი მწერალი ჩესტერტონი, გილბერტ ჩესტერტონი გვეუბნებოდა დღეს სამყარო არის სავსეო ქრისტიანული იდეებით, გაგიჟებული ქრისტიანული იდეებით, რომლებიც ერთმანეთს უპირისპირდებიან. მაგრამ თავისთავად ფემინიზმი, თავისი წარმოშობით ქრისტიანული იდეაა. თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ, როდესაც წმინდა ნინო შემოდის საქართველოში, ანგელოზი როცა ეცხადება და ეუბნება მის მისიას და მე უქალი ვარ და მაგრამ რას გვეუბნება მოციქულიო რომ და წმინდა წერილი რომ არც ქალი არის, არც კაცი ქრისტეში. ოღონდ ქრისტეში და არა ქრისტეს გარეშე. აი თითქოს თანამედროვე აზროვნებას იმას რასაც მოდერნულ აზროვნებას უწოდებთ, უნდა ყველაფერი სიკეთე, თქვათ ასე ჰუმანიზმი, ოღონდ ქრისტეს გარეშე. არაფერი არ გამოდის. აქედან გამომდინარე, უნდა ვთქვათ რომ აი პირველი ნიშნები ძალიან კარგად გამოჩნდა ლიბერალური პარადიგმის ჩამოშლის ჩვენს თვალწინ ფაქტობრივად ხდება ტრივიალიზაცია ამ იდეის და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რაც არის, რომ ადამიანები უკვე როგორც დასავლეთში, ასევე აღმოსავლეთში, ჩრდილოეთში და სამხრეთში უკვე იწყებენ იმაზე ლაპარაკს, რომ მეფეში შველია. აი დავუშვათ 25 წლის წინ ესე არ იყო. 25 წლის წინ ჩვენ ყველანი ეიფორიაში ვიყავით საბჭოთა კავშირის დანგრევით და გვეგონა რომ აი თავისუფლებით ამ ანტიქრისტიანული მონსტრისაგან, თურმე აღმოჩნდა რომ ამ ანტიქრისტიანული მონსტრის იქით კიდე მეორე ასევე ანტიქრისტიანული მონსტრია, უფრო ბერად უფრო ფარისეულური, რომელმაც თავის ქსელში გაახვია ისე ვამბობ, სხვადასხვა ტიპის კულტურები, დაწყებული შეერთებული შტატებიდან და დამთავრებული აღმოსავლური ცივილიზაცია. ჩინური ინდური, რა თქმა უნდა. კი, აქედან გამომდინარე, ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი რა თქმა უნდა არის ის, რომ ჩვენ ფაქტობრივად ჩვენ ეხლა რასაც უყურებთ, აი ჯერ პოლიტიკური სახით ვხედავთ ამას, მაგრამ პოლიტიკის სფეროში ვხედავთ, მაგრამ ნელ-ნელა ხდება აი სწორედ ჩვენ ვართ დასაწყისში ამ დიდი პროცესის, რომელსაც შეიძლება უწოდოთ ცივილიზაციური ტრანსფორმაცია და გარდაქმნა. შეიძლება ამან მიგვიყვანოს ახალ ბნელ საუკუნეებთან, როგორც მე-5-მე საუკუნეების თანამედროვე ევროპის ტერიტორიაზე, ხო, ბარბაროსების შემოჭრამ განაპირობა რა დაიშალა ძველი რომაული ცივილიზაცია და შემდეგ დასავლეთში ეკლესიას მოუწია თავდანაწყობა ამ ყველაფრის თავიდან დაწყობა და აი მე-9 საუკუნიდან მოყოლებული უკვე შეგვიძლია ვილაპარაკოთ ახალ რაც ქრისტიანულ ორგანიზმზე, რასაც ევროპა დავარქვით. მაგრამ ისე ვამბობ, რომ 91 წელს ჩვენ, როდესაც საბჭოთა კავშირი დაინგრა, ვერ ვხედავდით, რომ ფესვები უფრო შორს არის წასული, ესე იგი მე მამადაშვილი მაშინ ლაპარაკობდა ანთროპოლოგიურ კატასტროფაზე, რომ საბჭოთა ადამიანი ეს არის ანთროპოლოგიური კატასტროფის შედეგიო, თუმცაო და ეს რატომღაც აღარ მოისმინეს. მე არა ვარ დარწმუნებული იმაშიო, რომ დასავლელი ადამიანი ამისგან გადარჩაო. ანუ აი შემდეგი წლები გამოაჩენსო, ნუ ეს მამადაშვილი ამას 1990 წელს როცა გარდაიცვალა, 91 წელს დაინგრა საბჭოთა კავშირი, ანუ აი შემდეგი წლები გამოაჩენს იმასო, თუ რამდენად თანამედროვე ადამიანი, რამდენად არა მხოლოდ საბჭოეთში, არამედ დასავლეთშიც რამდენად გადარჩა აი ამ ანთროპოლოგიური კატასტროფისაგან. როგორც ჩანს, მოხდა რაღაცა ძალიან ფუნდამენტური ცვლილება იმ თვალსაზრისით, რომ ეს თქვა ასე აი ეს დაავადება, რომელსაც შეიძლება უწოდოთ ეს გნოსტიკური მატერიალიზმი, შეეხო არა მხოლოდ აღმოსავლეთს, არამედ დასავლეთს, ჩრდილოეთსაც და სამხრეთსაც. ანუ ჩვენ ვხედავთ მართლაც კულტურული თვალსაზრისით ერთიან გლობალურ სამყაროს და ერთიანი პრობლემები არის ყველგან. ანუ საზღვრები დღეს გადის აი ეს მეტაფიზიკური დაპირისპირების და ბრძოლის საზღვარი გადის არა სახელმწიფოებს შორის,
არამედ ადამიანებს და კულტურებს შორის. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ხაი თქვენ ახსენეთ ბიოეთიკა და მართლაც დღეს საკითხი ესე რომ აი ვთქვათ კოლონების მეშვეობით შესაძლებელი გახდეს ადამიანის ცხოვრების გადატანა, აი ვთქვათ იყო ერთ-ერთი ესეთი შემთხვევა რომ ადამიანის გენეტიკური მასალა შეიტანეს ვთქვათ სასაფლაოზე ხეში და მე იქ ვიღაც მიცვალებულის ვთქვათ ჭირის უფალი რომ მიდის ამ ხეს ესაუბრება და გონია რომ იქ მისი სული არის გადასული და ასე შემდეგ. და დღეს არის აი ცოტათი პარადოქსული მდგომარეობა, მაგალითად იგივე აღმოსავლეთი თქვენ ახსენეთ და ერთ-ერთ საკმაოდ განვითარებულ ქვეყნებში ამასიანთ უყურებდი, როგორ ქორწინდებიან პლანშეტებზე და ვთქვათ კომპიუტერებზე და სილიკონის ქალებზე, ეს არის მამაკაცებისგან პროტესტი, აი ამ უკიდურესი ფემინისტური რაღაცა დაპირისპირება. აქ აქციასთანაც აქვს საქმე, რაც პერფორმატიული ტიპის, რომელიც სწორედ გროტესკული სახით ცდილობს აი მაგრამ იცით რა მოდი ბიოეთიკა კი ეს არის თანამედროვე გამოწვევები, მაგრამ უკვე კარგხანია ესეთი გამოწვევებია, როგორც არის აბორტები, როგორც არის ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებები, ესე იგი იცით რა არის თანამედროვე ადამიანი სამწუხაროდ ვერ ხვდება ძალადობის ბუნების უნივერსალურობას გამომდინარე იქიდან რომ გრეტა თუნბერგის აი ეს ნობელი გამოსვლაც ხო აი ეს წარმოდგენები რომ ბუნება არის ბუნება თავისთავად სიკეთეა. ამ დროს მთელი უბედურება არის ის რომ რაც არ ესმის თანამედროვე ადამიანს რომ ეს ბოროტება თვითონ ადამიანშია, მაგრამ ბუნებაშიც, იმიტომ რომ ყველაფერში ხო ეს დასაბამერი ცოდვა და რა არის დასაბამერი ცოდვა? დასაბამერი ცოდვა სხვა არაფერი არ არის მისი გამოხატულება თუ არა მეს დიქტატურა, როდესაც როდესაც მე მინდა ჩავანაცვლო ტრანსცენდენტური სფერო და მე თვითონ გავხდე სამყაროს პატრონი. ეს არის სწორედ დასაბამერი ცოდვის გამოვლენა, ხო? ამიტომ ეს ყველაფერი ბუნებასაც შეეხო. ეს რუსო ისტორია წარმოადგენდა, რომ ბუნება არის თავისთავად კეთილი, აბსოლუტურად მცდარია და სწორედ ერთ-ერთი წანამძღვარი, რის გამოც აი ეს ამ ლიბერალურ პარადიგმამ ესეთი კრახი განიცადა, უკვე შეიძლება ითქვას, ამას უკვე ვხედავთ, ხო? განსაკუთრებით პოლიტიკურ და იდეოლოგიურ სფეროში. არის სწორედ ეს არასწორი წარმოდგენა ადამიანის ბუნებისა და საზოგადოების ბუნების შესახებ. აქედან გამომდინარე, მე ესე ვიტყოდი, რომ ბიოეთიკის ეს თანამედროვე პრობლემები, რომელიც სწორედ წარმოშვა ტექნოლოგიებისა და გარკვეული ტიპის წარმოდგენების რაღაც ურთიერთკავშირმა, ხო, რაც დღეს გვაქვს. უპირველეს ყოვლისა მიმართულია იქითკენ, რომ ადამიანი შევიდეს იმ სფეროში, სადაც ის ვერც ერთ ცივილიზაციაში და ვერც ერთ კულტურაში აქამდე ვერ შედიოდა. ანუ რა იგულისხმება? ჩასახვა, ქორწინება, სიკვდილი. აი ამაზე დღეს მაგალითად ერთ-ერთი იტალიელი ფილოსოფოსი თანამედროვე ამბობს, რომ უფრო და უფრო გაუგებარი ხდება, რას ნიშნავს ისეთ სფეროებში შევდივართ, რომ თანამედროვე მედიცინა ადამიანს არ აძლევს ხშირად ნორმალურად სიკვდილის საშუალებას. ხო? აი მაგალითად უფრო გაუგებარი ხდება ისე თუ ქრისტიანული ფილოსოფიის პოზიციიდან არ შევხედავთ. ხო? რა არის სიკვდილი? ტვინის სიკვდილია ეს თუ გულის სიკვდილი? ხო? აი რას ნიშნავს სიკვდილი როგორც ექსტენსიურ ბიოლოგიური ფენომენი, არა? ეს არის საკითხები, რომელიც ძალიან ბევრ პრობლემას წარმოშობს, იმიტომ რომ აი მაგალითად, როდესაც წინა ცივილიზაციებში ადამიანს ეუბნებოდნენ არაკაცკლა, ხო? ну ეს არის ერთ-ერთი მაქსიმა 10 მცნების ერთ-ერთი შემადგენელი ელემენტი. მეტნაკლებად ადამიანმა იცოდა, რომ აი მაგალითად ანტიკურობაში და მერეც ძალიან ძნელი იყო გეცხოვრა, რომ ერთი-ორი ადამიანი არ მოგეკლა ცხოვრებაში. იმიტომ რომ ახლოს იყო ეს ყველაფერი. ძალიან სოციალური ცხოვრება იყო ძალიან მჭიდრო. ოიდიპოსის ამბავი, რასაც გვეუბნება, ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო. უბრალოდ აქ რა აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი გამვლელი მამამისი აღმოჩნდა. ხო? აი ეს ამაში მითის თავისებურება, მაგრამ ისე ვამბობ, როგორც ანტიკური ცივილიზაციის და შემდეგ საშუალო საუკუნეებამდე ქრისტიანობამ ამ ხრივ შეიძლება ითქვას სოციალურად ძალიან იმოქმედა ცივილიზაციაზე. და მართლაც დამოკიდებულებაში ცულა. ძალიან რთული იყო ცხოვრება, რომ ერთი-ორი ადამიანი არ მოგეკლა. ანუ ეს და მაგრამ შემდეგ ცოდნოდა, რომ არაკაცკლა ცუდია. და დღეს ადამიანი კლავს, თუმცა ვერ ხვდება, რომ კლავს, ხო? იგივე მაგალითად აბორტების დაგანონება, ხო?
საბჭოთა კავშირი იყო პირველი სახელმწიფო, სადაც ეს დაკანონდა 20-იან წლებში. მე რაღაც ეტაპზე სტალინის პერიოდში აიგზავნა, მე ესე ხრუშჩოვის პერიოდში მოაბრუნეს, მაგრამ აი ივლინო 1954 წელია. ინგლისელი მწერალი ეს რასაც ვამბობ, ერთ-ერთი გვერდითი სიუჟეტია. არ არის სპეციალურად საგანგებოდ არ არის დაწერილი. ქალი დაფეხმძიმდება და უნდა აბორტი გაკეთება. მთელ ლონდონში ვერ პოულობს ექიმს, იმიტომ რომ აკრძალულია. და ეტყვიან რომ აი იქ სადღაც გადაღმაო ჰემსტედში არის ერთი ადამიანი, რომელიც ჩუბად აბორტებს აკეთებსო. და რომ მივა 54 წელია და უკვე დამობილი აღმოჩნდა, მაინც 43 წელია ომი გრძელდება ჯერ კიდევ. ხო და რას ვამბობ, რომ აი ნელ-ნელა ადამიანის ემანსიპაციასთან ერთად ხდება ეს თანამდები ისეთი პროცესები, რომელიც ძალიან დიდი კითხვის ნიშანს ანჩენს, რომ რა მოგვიტანა ამ სოციალურმა ემანსიპაციამ, ადამიანის უფლებებმა. ერთი მხრივ ადამიანის უფლებები, მეორე მხრივ ადამიანი ივიწყებს თავის მოვალეობებს, რაც მას აქვს მეორე ადამიანის წინაშე და საზოგადოების წინაშე. ხო? ამიტომ აი მთელი რიგი აი ამ შეკითხვებისა დღეს უკვე პირველ პლანზე გამოვიდა აი ესეთი ხილული სახით და ისე ვამბობ, რომ აი ეს ცივილიზაციური კრიზისი, რასაც ახლა ჩვენ თვალს ვადენებთ, არის რაღაცნაირი გამოპასუხება იმაზე, რითიც დაიწყო ეს ყველაფერი მე-18 საუკუნეში. კერძოდ, ვოლტერმა თავის დროზე აღნიშნა, რომ ისტორიის ფილოსოფიამ უნდა ჩაანაცვლოს თეოლოგიაო. ანუ ღმერთის ნაცვლათო თუ ძველი თეოლოგია გვეუბნებოდა ღვთისნებაზეო, ეს თანამედროვე ისტორიის ფილოსოფიამო ადამიანის ნება უნდა დააყენოს ცენტრშიო. მე-20 საუკუნემ ძალიან საშინელი პასუხი გასცა ამ ყველაფერს, სწორედ როდესაც ადამიანი დადგა ცენტრში, მან მოიმოქმედა ჰოლოკოსტი, გულაგი, ატომური იარაღი, ჰიროსიმა, ნაგასაკი და ეხლა როდესაც აი სოციალურ გარე მაკროისტორიულ სფეროში ეს რაღაცები დაატრიალა, ეხლა მიკროსფეროში შევიდა და უკვე ცდილობს ბიოლოგიაზე ადამიანის ბიოლოგიურ არსზე ზემოქმედება მოახდინოს, მაგრამ აი სწორედ ეხლა ვუყურებთ აი ამ ცივილიზაციის ჩამოშლის პროცესს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ისე ვიმეორებ, კაცობრიობამ უნდა გამოიტანოს აქედან რაღაც გარკვეული გაკვეთილი. თქვენ თქვით, რომ მართლაც კაცობრიობა ძალიან იშვიათად გაკვეთილები, ძალიან იშვიათად გამოცდილება ამ გაკვეთილებიდან. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შემდგომი ცივილიზაცია, რომელიც დაიბადება აი ამის ნანგრევებზე, რაღაცნაირ გაკვეთილს გამოიტანს. ყოველ შემთხვევაში ეკლესია იდგება უფლის მეორედ მოსვლამდე და იმედი მაქვს, რომ შემდეგი ცივილიზაცია უფრო დამჯერი იქნება. ვიდრე ჩვენი. ანუ თქვენი პროგნოზი ოპტიმისტურია თუ პესიმისტური? ოპტიმისტური პესიმისტური. ოპტიმისტური პესიმისტური. იმიტომ რომ მაცხოვარი ჩვენ გვეუბნება, რომ ეს ყველაფერი კლდეზე დგას და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ეკლესიას ვერ შემოსწრავენ, აქედან გამომდინარე ცივილიზაციური ცვლილებები ყოველთვის იყო. ანტიკურ ცივილიზაციას ქრისტიანული ევროპა ჩაენაცვლა, ქრისტიანულ ევროპას შეიძლება ქრისტიანული აფრიკა ჩაენაცვლოს. აი აშკარად ვხედავთ, რომ ქრისტიანობა აღმოსავლეთიდან ჯერ დასავლეთისკენ წავიდა, ეხლა ჩრდილოეთისკენ მიდის. შეხედეთ, სად არის ქრისტიანების მესართ სტატისტიკაზე ლაპარაკი არ მეყვარს, იმიტომ რომ თავი სტატისტიკა არ არის, თავი ჭეშმარიტებაა. მაგრამ რომ შევხედოთ ისტორიულ ვითარებას, იქ სადაც ქრისტიანობა წარმოიშვა, ქვაქვაზე არ დარჩა, ხო? განსაკუთრებით ბოლო ომებმა გააკეთა ის, რომ ის ხალხი, რომელიც იყო პირველი მატარებელი ჩვენი უფლის მოძღვრების, ხო, აი ახლო აღმოსავლეთ განადგურდა ეს ქრისტიანული ეკლესიები თან დემოკრატიული ქვეყნების სერიოზული ჩარევით. ხო, რა თქმა უნდა, ირონიით ვამბობ ამას, არა? ქრისტიანული სირია, ქრისტიანული ეს პირველი საზოგადოებები. მაგრამ რეალურად რო შევხედოთ, დღეს აფრიკაში ბევრად უფრო მეტი ქრისტიანია, ვინმე ევროპასა და ჩრდილო ამერიკაში. ეს ხო რაღაცას გვეუბნება. ანუ მე ესე ვიტყოდი, რომ ქრისტიანობა არ არის მიბმული რომელიღაც კულტურასთან, ამ კულტურებთან. ის მუდმივად თითქოს როგორც უფალი ჩვენ, აი როგორც უფალი ხვდება და აღდგა, აი ესე თითქოს რაღაც პერიოდებში ქრისტიანობა რაღაც ადგილზე ხვდება, მაგრამ თავიდან იბადება, იმიტომ რომ ღმერთს აემქვეყნებისაგან შეუძლია ა ブラ ამის შვილების შექმნა. აქედან გამომდინარე, ეს ცივილიზაციური ცვლილებები, აი რომის იმპერიის დაანგრევა, შემდეგ უკვე აღმოსავლეთში ისლამის შედეგად აი 7-ვე ეკლესიის მოსპობა, რომელზეც გამოცხადებაში იმ 7-ვე ეკლესიას ხო პირდაპირ აზრით აუხდა, რასაც
ფართო დროში ლაპარაკობს უფრო. 7-ვე ის ეკლესია აღარ არსებობს. იქ სადაც იყო ჩვენი დიდი კაბადოკიელი მამები, სადაც მოღვაწეობდნენ, ხო, იქ თურქული სოფლებია. არანაირი მეხსიერება არ არის. მაგრამ ეს მეხსიერება აქ ეკლესიას. აქედან გამომდინარე, ცივილიზაციური ცვლილებები ეს არის ისტორიის თანამდები პროცესი. მთავარი სხვა რამეა. მთავარი არის რწმენის შენარჩუნება, ეკლესიის შენარჩუნება და მზადება. და აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ზაზა, აი ამ ნგრევას რა იწვევს? მეტაფიზიკურ, აი სულიერ პლანში, ფიზიკურად ხა იქ რომელიმე მიმდინარეობა მოვა, ხმლით მოვა, ატომით მოვა თუ თოფით არ აქვს მნიშვნელობა. ეს ყოველთვის ხა ფორმა იცვლება, შინაარსი არა. მაგრამ ამას ხო აქვს თავისი სულიერი წანამძღვრები. ამ ნგრევას არის თუ არა ეს დაკავშირებული არჩევანთან, ცხოვრების წესთან, ზნეობასთან, მორალთან, იმიტომ სადაც ინგრევა მორალი და ჩამოიშლება ოჯახი, თქვენ აბორტები ახსენეთ და ეს ცალკე საუბრის თემა, სადაც კვლელობა ხდება ჩვეულებრივი რამ. ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, რომ ესე იგი ძველმა ადამიანმა, მე არ ვაიდეალებ ძველ ადამიანს, უბრალოდ ისევ ტექნოლოგიები იწვევენ გარკვეულ გაუცხოებას. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძველმა ადამიანმა იცოდა, რომ აი კვლელობა არის კვლელობა, მაგრამ ტექნოლოგიების მეშვეობით თანამედროვე ადამიანი ვარდება იმ სიტუაციაში, რადგანაც ეს პირდაპირ ხელით ფიზიკურად არ უხდება. მას გონია რომ ეს არ არის კვლელობა. ამას რეფრეიმინგი დაერქვა, ჩარჩოს შეცვლა, იმიტომ რომ ჩვენ შევცვალეთ. ერქვა წვერის გაფარსვა, დღეს იმიჯის შეცვლა ეწოდება. მაგრამ ის გვამიდა. ჩვენ ქრისტიანებს გვაქვს უნიკალური წიგნი მე-15 საუკუნეების ეკლესიის მამის წმინდა ავგუსტინეს, იმავე აღმოსავლეთ ჩვენს ნეტარ ავგუსტინეს უწოდებენ, უფლის ქალაქისათვის. სადაც აი ეს ყველაფერი, რაზეც ახლა ჩვენ ლაპარაკობთ, შესანიშნავად არის აღწერილი. აქ არის ჩამოყალიბებული სწორედ ის, რასაც ქვია ქრისტიანული ისტორიოსოფია და ქრისტიანული გაგება ისტორიისა და ეს წიგნი იწყება არც მეტი არც ნაკლები 410 წელია რომის იმპერიის დანგრევით და აი ეს მთელი პასუხი არის ამ ცივილიზაციურ ცვლილებაზე და არა მარტო პასუხი ამ კონკრეტულ აი ამ თქვათ კოლაფსზე, არამედ მომავალ კოლაფსებსაც, როგორ უნდა უყუროს ქრისტიანმა ისტორიას, როგორ უნდა უყუროს ცივილიზაციურ ცვლილებებს და როგორ არ უნდა აერიოს ცივილიზაციური ცვლილებები იმაში, რასაც ქვია ბოლო ჟამი და ჟამთა აღსასრული. და მაინც იცით ეს ნგრევა, რომელიც როგორც ჩანს გარდუვალია, აი ამ ნგრევის წინ თითქოს რაღაც გაშმაგებული ბრძოლა, ყველაფერი იმისადმი, რაზედაც ადამიანისთვის ადამიანი რა თქმა უნდა რომ იბადება, ის არ არის სუფთა ფურცელი, მას მოყვება უამრავი კოდები, უამრავი ინფორმაცია, გენეტიკური, რასობრივი, ეროვნული, გვაროვნული. ჩვენ ვართ ყველა ამ ინფორმაციის მატარებლები, ოღონდ მე სოციუმს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ გამჟღავნდება ეს და რა მექანიზმები გაეშვება იქ და რა ადამიანად ჩამოყალიბდება, თუმცა რაღაცა მაინც ლუფტი არსებობს, რეაქციის ნორმას ეძახიან, რაღაცა აქედან აქამდე. რაღაც ადამიანს იმის არც ქვემოთ შეუძლია და არც ზემოთ. თუმცა ამის აღიარება ჩვენ არ გვინდა, რა თქმა უნდა. და ამ რეალობაში, რაშიც ახლა ჩვენ ვართ, არის ეს გაშმაგებული ბრძოლა ყველაფერი იმასთან, რასაც ადამიანი ეყრდნობა, ხო? ან წესით უნდა დაეყრდნოს. ეს არის ღირებულებები. კი ბატონო, გეთახმებით და უფრო მეცაც გეტყვით, რომ იმის წინააღმდეგ, რასაც ეწოდება საღიაზრი, common sense, რომელსაც ახლა შეიძლება ადამიანი იყოს ქრისტიანი, შეიძლება არ იყოს ქრისტიანი, მაგრამ არსებობს რაღაც საღიაზრი, ხო? ეს საღიაზრი არის ჩინურ კულტურაშიც, ინდურ კულტურაშიც და აღმოსავლურ კულტურებშიც. Ну, ქალი-ქალია, კაცი-კაცია. არა ეს parent number 1 და parent number 2, ხო? ესე იგი, ანუ ძალიან სერიოზული გამოწვევები, მე ესე ვიტყოდი, რომ ეს სერიოზული გამოწვევები არის დღეს, აი, ეს არის თანამედროვე სიტუაციის დამახასიათებელი მომენტი. მე არ ვიცი ხვალ რა იქნება, მაგრამ დღეს შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ საქმე გვაქვს ინტეგრალურ მატერიალისტთან, რომელიც ერთდროულად ერთნაირად და ერთდროულად ემტერება ყველა სულიერ კულტურას. არა მხოლოდ ქრისტიანულს, ინდურსაც, ჩინურსაც, ყველა ტრადიციას, დაოს ტრადიციას, კონფუციანელობას, ბუდიზმს, ინდუიზმს, აი სადაც არის სულიერება, ყველაფერს ემტერება. და ამ თვალსაზრისით არის ძალიან ეს არ ჩათვალოთ, რომ ეს არის რაღაცნაირი სინთეზი, არანაირი სინთეზი ეს არ არის, მაგრამ ყველა სულიერი ადამიანი თავის ადგილას უპირისპირდება ამ მატერიალებს. მაგალითად
მისი მოწყალება როგორც მას უწოდებენ დალაი ლამა, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ როგორც მოაზროვნეს და როგორც სულიერ ლიდერს, ამას ეგეთ რაღაცას რომ თანამედროვე ადამიანი ისე ცხოვრობს, რომ თითქოს სიმკვრივე არ არსებობს და ისე კვდება თითქოს არც უცხოვრიაო. გაიხსენებთ ვაჟმშობელის სიტყვები, ხო? არიცით გასჩით რისა და ან რისათვის კვდებით. ერთ-ერთზე იმეორებს. აქედან გამომდინარე მე დღეს ერთდროულად ვარ ესე იგი მოდი ესე ვთქვათ, ქრისტიანი არც ოპტიმისტი, არც პესიმისტი, ქრისტიანი არის რეალისტი. მე დღეს რასაც უყურებ, მე ვხედავ რას, ის რაც 30 წლის წინ, რასაც ვერ ამბობდა ადამიანი, ხო? დღეს ამის შესახებ აბსოლუტურად ჩვეულებრივად ლაპარაკობს ისეთი ქვეყნის პოლიტიკოსი, როგორც არის ამერიკის პრეზიდენტი. და როდესაც ამერიკის პრეზიდენტი ეს რაღაცას ლაპარაკობს, ესე იგი სხვასაც შეუძლია ამის თქმა და ხმის ამოღება. ეს ძალიან სერიოზული მომენტია, რაღაცა თემები 30-25 წლის წინ ტაბუირებული იყო. თუ ვინმე ამბობდა მარგინალი იყო. დღეს მე ესე ვიტყოდი, რომ თემები გაიხსნა. და აი, როდესაც ეს თემები გაიხსნა და ამაზე ლაპარაკი შესაძლებელი გახდა, აი ეს არის ყველაზე დიდი იმედი ამ თვალსაზრისით, რომ მე ესე ვიტყოდი, იმედი არა ის, რომ აი ადამიანზე კი არ არის ეს იმედი დამყარებული, არამედ თითქოს აი ყველაზე ისეთ მომენტში, როდესაც აი ცივილიზაციამ ჩათვალა, რომ მას ყველაფერი შეუძლია, აი სწორედ მაშინ დაიწყო მისი ჩამოშლა. ანუ მერც მაგააკეთა ეს. ისევე როგორც თავის დროზე ის ცივილიზაციები, რომლებიც თვლიდნენ, რომ მათ ყველაფერი შეუძლიათ, მომენტალურად აი თითქოს ერთი აი შესანიშნავად არის აღწერილი ეს ძველ აღთქმაში ბალთაზარის ლხინის სახით, ხო, ერთ წამში ჩამოიშალა. ხო, აი როგორც ერთ წამში ჩამოიშალა საბჭოთა კავშირი. ხო, აი ესე ჩინური ცივილიზაცია 3000 წელი დგას, რატომ დგას ჩინური ცივილიზაცია? რომ ეს არის საღი აზრის ცივილიზაცია. საღი აზრის და მე ესე ვიტყოდი ბუნებრიობის ცივილიზაცია, რომელიც არ თulis რომ ის იდეალურია. მას ბევრი შეცდომა მოუვიდა და გარკვეულ თავის რიტმში ცხოვრობს, სადაც ეს კონფუციანური ტრადიცია უპირისპირდება დაოსურ რევოლუციას და თვითონ ჩინური კულტურა. აი წარმოიდგინეთ ეს რაღაცა, რომ კომუნიზმიც კი გაიაზრა ჩინური ფილოსოფიის კატეგორიებში. ჩინური ფილოსოფია მოკლედ რიტმი ხო მოგახსენებთ არის ინი და იანი არა კონფუციანური ტრადიციონალიზმი და დაოსური ასე ვთქვათ რევოლუცია ხო და აი ბაოს ცნობილი ბრძოლა კულტურული რევოლუცია საკუთარი კულტურის წინააღმდეგ მათ გაიაზრეს როგორც აი დაოსური აჯანყება და მე მოვიდა ვინ კონფუციანური ახალი ვთქვათ ასე კონფუციანელი დენ სიაოპინი ანუ ეს არ არის ცივილიზაცია რომელიც არის მიდრეკილი იქთქენ რომ თავის თავს აღიქვამს როგორც უნიკალურს და უპირატესს. გესმით? და ის ცივილიზაცია, ანის სახელმწიფო, ანის ცივილიზაცია, ანის კულტურა, რომელიც ჩათვლის რომ მას ყველაფერი შეუძლია და რომ ის არის მორალური არბიტრი, აი სწორედ მაშინ ხდება მე ესე ვიტყოდი, ისტორია ამას გვასწავლის. მაშინ ხდება სწორედ ის, რაც შეიძლება დავარქვათ აი მომენტალური ჩამოშლა. ბალთაზარის ეფექტი. ესე რომ დავარქვი, ძალიან საინტერესო ანალიზი იყო, მაგრამ მე ერთ რამე მინდა ვთქვა, რომ ის რაც დღეს ახლა როგორც ბჭყალებში ჭეშმარიტების სახით მოგვევლინა, ის არის თქვენ წეგან ახსენეთ, ეს არ არის სინთეზიო და თითქოს ჩემი აზრი წაიკითხეთ. მე ვფიქრობ, რომ ეს რაღაცა მიქსი და სინთეზია, ოღონდ ყველაფერია აღებული. ჩინურიც, ინდურიც, იაპონურიც, ქრისტიანულიც ეს რაღაცა ამას new age-ს უწოდებენ ხო, ეს მიქსი რაც არის. არაბუნებრივი სრულიად და ყველგან შენი თავი იცნო და იგრძნო. და დაცლილი სულიერებისაგან, ეს არის ძალიან აბსოლუტურად. ანუ ღმერთი არ არის. ღმერთის გარეშე არის რაღაცა, აი ეს რომ გაწყვიტო რაღაცა მძივით, აი ესე რომ ააგროვო მერე და ვერ შეაკოწიწო რაღაცნაირად. ეს არის დაწყვეტილი რაღაცა ფრაგმენტული, მაგრამ აბხელოვნურად შეკოწიწებული რაღაც ახალი, ასე ვთქვათ, რომელიც ახალიც არ არის. ეგეთი რაღაცა ახლა. თქვენ ხო აი ერთი 20-30 წლის წინ უბრალოდ აი ვერც წარმოიდგენდით გამომდინარე მეცნიერული რაციონალიზმი თუ ჩვენ მეცნიერული რაციონალიზმის სამყაროში ვცხოვრობთ, რას ნიშნავს ასტროლოგიური პროგნოზი? აი თავი ქრისტიანობას დავანებოთ თავი. აი ეს ასტროლოგიური პროგნოზი, იმიტომ რომ ეს ჩვენი თანამედროვე ცივილიზაცია ამას უბრალოდ საშინლად ემსგავსება აი ძველ რომაულ ცივილიზაციას. წარმართობაში თან იყო რაციონალიზმი, თან იყო ეს ამულეტები, თან მაგია, თან ყველაფერი. ამ აზრით ისე ვიტყოდი რომ აი ეს გაიხსენეთ კიდევ ძალიან საინტერესო მომენტი მაგაბელთა წიგნიდან რომ ეგ არის
ერთ-ერთი პოსტ ალექსანდრესეული ის არის რა ქვია ერთ-ერთი სელევკიდების იმპერია, სადაც ანტიოქე ეპიფანე მართავს და გადაწყვეტს, რომ ეხლა ჩვენი ცდაგმა გავუკეთოთ მულტიკულტურალიზმის სახელითო მულტიკულტურალიზმის სახელით ყველა რელიგიამ პატრიოტიზმს ეს ყველა სხვა რელიგიას და ებრაელებს მოთხოვენ ღორის ხორცის ჭამას. რაც გამოიწვევს იმას, რომ იქნება იუდა მაკაბელის ცნობილი აჯანყება და ჩამოიშლება მთელი იმპერია. ხო? ამიტომ ყველას ვაფრთხილებ, რომ ვისაც ქრისტიანობა არ წამს, ყოველთვის ებრაული სულისკვეთება გაიხსენოს, რომელმაც ერთი პატარა ხალხის ამ სულისკვეთება მთელი იმპერია ჩამოშალა. მართლაც ესეა და ამ შემთხვევაში ეს დიდი რაღაც ახალი შეფუთვით, ის რა ძველია, ის ტყვილი ხო ყოველთვის იყო და არსებობდა. გეთახმებით, მაგრამ ისე ვიმეორებ, რომ როდესაც ეს მოდის, მას ყოველთვის რაღაცნაირი ახალი სახე აქვს. რა თქმა უნდა, და ახალი სახელიც. ახალი სახე და ამიტომ ტყუდება ადამიანი. ყველაფერი კიდე გაართულა, ისე ვიმეორებ, ამ მატერიალისტურ ცივილიზაციას თავისი ქონდა თავისი ძალა. მაგრამ რა აღმოჩნდა უყურეთ აღმოჩნდა რომ საბოლოოდ მან მოჭა ისტოთი რაზეც იჯდა უყურეთ მატერიალიზმის სახელით დღეს აქრობენ მატერიას სიცოცხლის სახელით სიცოცხლეს უპირისპირდებიან ანუ ცივილიზაციამ რომელმაც თქვა ნუ მე გულისხმობ აი ეს არის აბსურდი რომლისგანაც მიდის ეს ყველაფერი მან თქვა არ არსებობს მოდით სულიერება გავიტანოთ მივხედოთ ხორცს მივხედოთ მატერიას აი პირველად ეს მოხდა სამხედრო კომუნიზმში, პასტერნაკს აკარაჭველი დოქტორ ექიმ ჟივაგაშვილი. მატერიალიზმის გადაგება და მატერია ქრება. პირველადი მოხმარების საგნები არ არისო, პური არ არის, ხორცი არ არის. და ზუსტად აი ცოტა სხვანაირად დღეს ხდება ეს რომ მატერიის ბატონობის სახელით უპირისპირდებიან სიცოცხლეს და ბიოლოგიას. ანუ აი ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი. თავის ქვეშ მორგება უნდა განადგურა საკუთარი თავი. ეხლა მე თითქოს მოვლენებს წინ უსწრებ, მაგრამ არანაირად წინ არ უსწრებ, იმიტომ რომ ბევრი აღნიშნავს ამას, არა მარტო თქვენი მონამორჩილი, ძალიან ბევრი უკვე აღნიშნავს, როგორც ფილოსოფოსი, ექსპერტი, სოციოლოგი, რომ ჩვენ ასაც ეხლა თვალს ვადევნებთ, ეს არის დასასრულის დასაწყისი. მაგრამ მას არ იქნება ისეთივე ხელშესახები, სიმბოლური გამოხატულება ხელშესახები, მაგრამ სიმბოლური. როგორც ჰქონდა ნაციზმის და კომუნიზმის დასასრულს. თუ ნაციზმის დასასრულს იყო 8-9 მაისი მეორე მსოფლიო ომი რაიხსტაგის დანგრევა, ხოლო კომუნისტური ცივილიზაციის ჩამოშლა კომუნიზმის დასასრული, ამ ცივილიზაციის დასასრული არის საკმაოდ ნელი. აი მე ესე ვიტყოდი ამას Twilight-ს უწოდებენ ხოლმე, ბინდებუნდი. ანუ აი როგორც ვაგნერის ოპერები ან ბრუკნერის სიმფონიები ნელა რომ თავდება, აი ესე მთავრდება, მას არ ექნება ესეთი, მაგრამ ეს უკვე დაწყებულია. ეს საერთოდ დასასრულის დასაწყისი არის ისეთი განაცხადი, რომელსაც ალბათ ყველა ადამიანი როგორც ყველაფერს თავისებურად აღიქვავს და თავისებურად დაინახავს ამაში და ამაში არის რაღაც ნამდვილად ის რისი განცდაც ადამიანს მე მგონი რაც არსებობს აქვს რომ დასასრულის დასაწყისია როცა არ უნდა ცხოვრობდეს ის და დღესაც არის ეს ვითარება და აი ამ პარადიგმაში საქართველოს 500-იანი წლები უკვე მე გვსაგონი დასაწყისი. ნუ საბოლოოდ 470 წლის შემდეგ საბოლოოდ ეს დასავლეთი ნაწილი იმპერიის რომის იმპერიის ჩამოშლა. მოვიდა თეოდორიხი, რა გააკეთა? თეოდორიხმა აღადგინა იმპერია, თითქოს ესე იგი ოფიკიუმში ანუ ბიუროკრატია ყავდა ლათინურენოვანი, ჯარში იყვნენ გერმანელები, აღრევა არ უნდა მოხდარიყო, მაგრამ რეალურად ყველაფერი დამთავრებული იყო და თეოდორიხის სიკვდილის შემდეგ საერთოდ ყველაფერი დაიშალა. აქედან გამომდინარე ისე ვიმეორებ, რომ ხანდახან ჩვენ გვატყუებს ფორმები, რომ გარეგნული ფორმები არსებობს, მაგრამ ის დაცლილია შინაარსისაგან. შესანიშნავი რელიგიად ცოდნე მირჩა ელიადე სიკვდილის წინ 85 წელს იმიცემულ ინტერვიუში ამბობდა, რომ მე ბარბაროსების კი არ მეშინია გარედან რომ მოვლენო. მე მეშინია იმ ბარბაროსებისო, შინაგანი ბარბაროსებისო, რომლებიცო აი ივლიან შეხედავენ ლუვრსო და დავუშვათ რა ქვია ვაშინგტონ მუზეუმს ან იმასო რა ქვია წმინდა პეტრეს ტაძარსო, მაგრამ შინაგანი კავშირი არ ექნებათ ამ ყველაფერთან. აი ეს არის საშიშიო.
არა ის ვინც გარედან მოდის, არამედ ის ვინც უკვე შიგნიდან აღარ არის მემკვიდრე ამ ცივილიზაციის. და აი ამ რაღაც ორი სიტყვით მინდა ვთქვა დღევანდელ საქართველოში კიდე ეს ყველაფერი რაღაც კიდე უფრო ვულგარულ მატერიალისტური ფორმით არის და კიდე უფრო რაღაცნაირად მე ვიტყოდი აი თქვენ გნოსტიკური მატერიალიზმი ახსენეთ და ნამდვილად ეს კარგი ის არის შესიტყვება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ერთმანეთის გამომრიცხავი რაღაცეების ერთობას ვხედავთ ახლა ჩვენ და ეს ყველაფერი ებრძვის აი იმას, რაზედაც ალბათ არა მარტო ჩვენი ქართული ცივილიზაცია, არამედ ზოგადად ცივილიზაცია დგას და აი რა შეიძლება ესე იმის იმედად რომ თქვათ შინაგანი იმპულსები და გარეგანი პროცესები ისე წავა რომ ეს ყოფილი უნდა ჩამოიშალოს და ჩვენ ეს ვიცით რომ ჩამოიშლება ამის იმედად ვიყოთ აი როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი დღეს რითი უპირისპირდებით ამას თუ დაპირისპირება არ არის კარგი სიტყვა არც კი ვიცი რა ვთქვა როგორ შეიძლება დავიცვა მე ჩემი თავი ამ ვითარებაში მით უფრო რომ დღეს ჩვენ ფორმებზე ვლაპარაკობ და ბრძოლის ფორმები ცოტა განსხვავებულია ხმალს და თოფს ახლა ბევრად უფრო მძიმე ფორმა შეიძლება მოყვეს და ჩვენი ქვეყანა სენდვიჩივით არის დღეს გაჭყლეტილი ძალიან დიდ იმპერიებს შორის და რეალურად საერთოდ თავისუფლების სრულიად არა სწორი და არა თავისებური გაგება, ყველას თავისებური გაგება შემოაქვს საერთოდ და ზოგადად ეს არის ის რაც არის ძალიან შინაგანი მდგომარეობა, ეს არ არის გარეგანი, ვერც გართმევენ, ვერც გაძლევენ ეს ან გაქვს ან არ გაქვს, პრინციპში გაქვს. უბრალოდ როგორ იყენებ ამას შენ ადამიანი თავისუფალი ჩნდება და აი ამ ვითარებაში უნდა ველოდოთ, უნდა რამე ვაკეთოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ძალიან საინტერესო მოსაუბრებლად ვდანდებით და ყველა თემა რაც კი აქ განშტოება იყო ცალკე საუბრის თემაა, მაგრამ რაღაცა ბოლოსკენ მივდივართ და ძალიან კარგი შეკითხვაა. მე შევიტყოდე რომ იმავე გენიალურ ფიოდორ მიხაილოვიჩ დასტოევსკის აქ ამაზე პასუხი ჭეშმარიტებისა და თავისუფლების შესახებ. დიდი ინკვიზიტორის სახით მან გვიჩვენა სამყარო, სადაც არის ჭეშმარიტება, მაგრამ არ არის არანაირი თავისუფლება. და თითქოს ეს განსახიერდა სწორედ სტალინურ იმპერიაში, რომელსაც ჰქონდა ჭეშმარიტების გნულ ტოლვის წყურვილი, მაგრამ არ იყო არანაირი თავისუფლება. მეორე მხარე სწორედ არის თავისუფლება ჭეშმარიტების გარეშე. მაგრამ რა არის ოქროს კვეთა? ოქროს კვეთა არის ჭეშმარიტებაც და თავისუფლებაც. ანუ ჩვენი მაცხოვარი სიტყვები. შეიცალეთ ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგათავისუფლებთ თქვენ. გაგაშენოთ ღმერთმა. ნამდვილად ეს არის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი აქ ალბათ ამის გაგებამდე რომ ადამიანი მივიდეს და ეს აღზრდაშიც უნდა იყოს, ეს მისი არჩევანიც უნდა იყოს, ნამდვილად შეიცან ჭეშმარიტება და შინაგანი ქრისტიანობა და თავისუფლება ის რომ შინაგანი მდგომარეობა და შენ ამას ეს მოცემულობა გაქვს, რომელსაც ვერ იყენებ, ან ცუდად იყენებ ადამიანი. და რაღაცა სულ გარედან ელოდები რომ უნდა გაგანთავისუფლოს ვიღაცა. იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი ციხეში უფრო თავისუფალი იყოს ვიდრე გარეთ და იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ ეს შინაგანია. მართლაც ესე შეიცან ჭეშმარიტება და ჭეშმარიტებამ გაგანთავისუფლოს შენ. ამაზე უკეთესი არც არაფერი თქმულა და ალბათ ჩვენს ვერაფერს ვერ ვიტყვით. უღრმესი მადლობა, მე ძალიან წუხვა რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვ და მე მართლა იმედს ვიტოვებ რომ ჩვენ კვლავ ვითანამშრომლებთ ერთმანეთთან, იმიტომ ძალიან მაინტერესებს აი მასების ფსიქოლოგიაზე, манипуლირებაზე, ვთქვათ, თქვენი ფილოსოფოსის აზრი და შემდგომ გადაცემებს წინასწარ, ასე ვთქვათ, დავაანონსე ამის სახით. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, მე კი შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემა დასრულდა და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ფილოსოფოსი ბატონი ზაზა შათირიშვილი. კარგად ვზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.